მოკლედ, მეგობრებო, როგორც გითხარით, შემოგთავაზებდით ამ აპლიკაციის შესახებ უფრო მეტ დეტალს და უფრო მეტ ინფორმაციას და დღეს დავტესტე, მუშაობს, მართლა მუშაობს. ვირბინე დაახლოებით ალბათ 5 წუთი და გამოვიმუშავე დაახლოებით 4.1 GST, რაც დაახლოებით $16 შეადგენს. Ეხლა ძალიან ბევრ ისე ძალიან მნიშვნელოვან დეტალზე მინდა გესაუბროთ. Რაც გამოგადგებათ, თუ ჯერ არ დაგიწყიათ და თუ ჯერ არ აღირჩევიათ არც ერთი კედი, არც ერთი ფეხსაცმელი, ამიტომ მოდი დავიწყებ უბრალოდ რა და როგორ გავაკეთე. მოკლედ, პირველ რიგში ვთქვათ, შევიძინე ერთ-ერთი ეს კედი და მოკლედ არჩევა ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, არის 4 კატეგორია, არის ვოკერი, არის ჯოგერი, არის რანერი და არის ტრეინერი. მოკლედ, ვოკერის შემთხვევაში უნდა იაროთ 1-დან 6 კმ/სთ-ამდე სიჩქარით. ჯოგერის შემთხვევაში უნდა იძუნძულოთ და რანერის შემთხვევაში უნდა ირბინოთ, მაგრამ ჩემთვის აი ეს რივოკი სირბილი ცოტა რთულია. ტრეინერი ყველაზე იდეალური ვარიანტია. შეგიძლიათ იაროთ, შეგიძლიათ ირბინოთ, შეგიძლიათ ძალიან სწრაფად ირბინოთ, როგორც გაგიწორდებათ, მოკლედ. ავარჩიე ჯოგერი, იმიტომ რომ როგორც წესი ესე უფრო მიადვილდება, როცა ვარჯიშობ, მირჩევნია ნელ-ნელა და ზუმ-ზულით ვირბინო. ამიტომ ჩემთვის ეს ყველაზე მისაღები ვარიანტი იყო. თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონ არჩიოთ რა ვარიანტიც თქვენთვის უფრო ხელმისაწვდომია და რა ვარიანტიც უფრო გამოგადგებათ. მოკლედ, როცა აარჩევთ რომელიმე ნამუშევარს, რომელიმე NFT-ს, ყველაზე მთავარი ჩემი აზრით რა დასკვნაც გამოვიტანე არის ის, რომ გქონდეთ ბევრი ენერგია. ზოგადად ენერგია გაქვთ 2. ანუ პროგრამაში რომ შეხვალთ, რომ გადმოწერთ, აი აქ თუ დააკვირდებით მაგალითად, ერთი წამი ნახოთ, ენერგია, არა, ენერგია აქ არ წერია. აი აქ ნახეთ, აი ეს ცისფერი რაც ცისფერი ზოლი რაც არის, აი აქ ენერგია გვაქვს 2. ანუ ყოველ 6 საათში ეს ენერგია გემატებათ. და მოკლედ, თუ ენერგია არ გაქვთ, რაც არ უნდა იაროთ, რაც არ უნდა ირბინოთ, ვერაფერს ვერ გამოვიმუშავებთ. ანუ თავიდან პირველივე დღეს, როცა გადმოვწერე აპლიკაცია, როცა NFT, ასე ვთქვათ, დავითრიე, თუ არ მეშლება ენერგია, მქონდა 2, მაგრამ იმ მომენტში არ მემიქცევია ყურადღება, იმიტომ რომ არ ვიცოდი. და მე წავდექი და დავიწყე სტრაფის სიარული, მე მგონა რომ რაღაცნაირად აი ამ პროგრამას მოვატყუებდი, ან მოტყუება რეალურად არ მიფიქრე, უბრალოდ ვიფიქრე რომ სტრაფის სიარულითაც ასე ვთქვათ ფულს გავაკეთებდი, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ გამოვიდა. და რაც მომივიდა არის ის, რომ ეს მთელი ენერგია დაიხარჯა ამ უბრალოდ სიარულში, ან ჩემი აზრით სტრაფ სიარულში. რეალურად საკმარისი სისტრაფე ვერ განმოვითარე ამ სტრაფი ნაბიჯების გადადგმით. და ენერგია მოკლედ გუშინდელი უაზრო დაიხარჯა. ვсё, გაქრა, მორჩა, ვერც თანხა გამოვიმშავე, ვერაფერი. აი დღეს დილით უკვე დაახლოებით 12 საათის გასვლის მერე დამიგროვდა 1 ენერგია, ანუ 0.5 ენერგია გემატებაც ყოველ 6 საათში. Ну, ეს იმ შემთხვევაში თუ 2 ენერგია გაქვთ, თუ 4 ენერგია გაქვთ, ალბათ 1 ენერგია გემატებათ 6 საათში. მოკლედ 24 საათი არის საჭირო იმისთვის, რომ თქვენი ენერგია შეივსოს. ალბათ რაც არ უნდა რაოდენობა გქონდეთ ენერგიის, ნებისმიერ შემთხვევაში 24 საათი დაჭირდება. წესით ესე. მოკლედ, დილით როცა შეივსო ეს ენერგია, როცა გავედი უკვე რაღაცა VR-ზე ცოტა და ენერგია შემევსო აპლიკაციაში, აი ამ სტარტს უნდა დააჭიროთ და ეგრევე უნდა დაიწყოთ სირბილი, იმიტომ რომ გუშინ მაგალითად მთელი დღის მანძილზე მეგონა რომ ეს აპლიკაცია ჩართული უნდა მქონოდა და მეგონა რომ ყველა ჩემი ნაბიჯი უნდა დაეფიქსირებინა, მაგრამ ესე არ არის. ანუ უშუალოდ მაშინ ჩართეთ აპლიკაცია, როცა პირველივე ნაბიჯს გადადგამთ, ან როცა უკვე ზუმ-ზულს ან სიარულს დაიწყებთ იმისთვის, რომ გამოიმუშაოთ GST. აი კონკრეტულად მაშინ დააწექით სტარტს და მანამდე არ ქნათ, იმიტომ რომ დაახლოებით ალბათ 50 ნაბიჯიც არ მქონდა გადადგმული, რომ ეს ენერგია რაღაცა
რაღაც რაოდენობა ენერგია რაც მქონდა დარჩენილი, წამებში დაიხარჯა, იმიტომ რომ ალბათ პროგრამა მიფიქრა რომ რაღაცას ვაატყუებდი და ამიტომაც ენერგია გამიქრა, ხო? ეს იყო გუში. მაგრამ დღეს როცა ერთი ენერგია მომიკროვდა და დავიწყე უკვე სირბილი, მივეცი სტარტს და მოკლედ დაახლოებით ალბათ ერთი 20 წამის 30 წამის განმავლობაში არაფერი არ ხდებოდა. თან დაორბოდი და თან აი აპლიკაციას უყურებდი, მაგრამ ნუ არაფერი. და უცებ დაიწყო მომატება, აი აქ როგორც ჩანს, ეს კოინი GST ნელ-ნელა შეივსო. მოკლედ მე გამორთეს რაღაცა აპლიკაცია ეს ხელში ვერ მეჭირა ნორმალურად და გავაგრძელე სირბილი. Da, da, ახლობით ალბათ ერთი 4-5 წუთის მერე ჩავიხედი აპლიკაციაში და გამომშვება მქონდა დაახლოებით 4.11. ანუ აი აქ ენერგიის ნიშანს თუ ხედავთ, აი ეს ენერგია მეპირადად მაგ 2 და ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ გქონდეთ დიდი რაოდენობით ენერგია. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა ფეხსაცმელიც უნდა აიყვანოთ სხვა ლეველზე რომ უფრო მეტი გამოიმუშაოთ, უფრო გამძლე გახდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს სხვა საკითხია. თუმცა როგორ უნდა გაზარდოთ ენერგია, ეს უკვე ცოტა ძვირია. მაგალითად 3 NFT რო გქონდეთ, უკვე გექნებათ 4 ენერგია. მოკლედ დავანებოთ ამ ყველაფერს თავი, ვისაუბროთ იმაზე, თქვა ერთი NFT შეზენის შემთხვევაში რისი საშუალება გაქვთ. გამდინარე იქიდან რომ მე მაგ 2 ენერგია, მაგრამ დღეს მქონდა მხოლოდ 1 ენერგია. უბრალოდ იმიტომ რომ დანარჩენი ენერგია რაღაც უაზრობაში დავხარჯე. ანუ 2 ენერგიის შემთხვევაში ალბათ გამოვიმუშავებ დაახლოებით 8 GST-ს. დღეს გამოვიმუშავე 4.11, ხო? ანუ 8 GST-ს გამომუშავების შემთხვევაში ჩემი დღიური გამომუშავება იქნება დაახლოებით დოლარებში თუ ავიღებთ ალბათ 30-32 დოლარი გაჩნია GST-ს კურსი რა იქნება. დღევანდელი გამომუშავება იყო დოლარებში დაახლოებით 16 დოლარი, მაგრამ აი ხვალ უკვე როცა მთელი ენერგია შევსებული იქნება და ახლიდან დავტესტავ, ამ შემთხვევაში ალბათ მაქსიმუმ 10 შემილია გამომიმუშავო, როგორც ვიცი, იმიტომ რომ ჯოგერი მაგ. მაგრამ რაღაცა ის ცოტა რომ მოვაკლოთ, აი 8 GST რო გამომიმუშავო დაახლოებით 32 დოლარი გამოდის, 30-32 დოლარი. მე მგონი ძალიან მაგარია, ხო, იმიტომ რომ რეალურად მაინერი მაგ რომელიც თავის როზე ალბათ 10000 ლარი დამისდა, ნუ რა თქმა უნდა მაინერმა გამოიმუშავა და ძალიან კარგი შედეგი მომცა შორ პერსპექტივაში, 1.7 ეთერიუმი მაგ გამოიმუშავა და ახლობით. მაგრამ ეს პროგრამაც და ეს აპლიკაციაც, ეს NFT-ც ფაქტია რომ მუშაობს და მე მგონი ცოტა დავაგვიანე, იმიტომ რომ თითქმის ყველა მიცის ჩემ გარშემო. დღეს ჩემი რამდენიმე მეგობარიც კი მეუბნება, რომ აი ამაზე საუბრობო, სტეიპანზეო და ცოტა გამიგვირდა, იმიტომ რომ როგორც წესი ყველა რაღაცა ახალი საქმის კურსში ასე თუ ისე ვარ. მაგრამ როგორც მიხვდით, ცოტა ჩამორჩი, იმიტომ რომ რაღაცა სხვაზე გადავერთე ეს ბოლო პერიოდი, უფრო საქმეს და ბიზნესს ვაქცევდი ყურადღებას. ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ამიტომ ძალიან საინტერესო დეტალები არის, მე მგონი, რაც გაგიზიარეთ. მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, მუშაობს. პლუს ამას არის Facebook-ზე ჯგუფები უკვე, სადაც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ. ბევრი დამატებითი დეტალი შეგიძლიათ გაიგოთ ამ ჯგუფებში, ბევრად უფრო მოქნილად, ბევრად უფრო მალე, ვიდრე მე მოგაზვდით ამ ინფორმაციას და მე ვეცდები კიდე ყოველდღიურ რეჟიმში, მაინცდამაინც ამ პროგრამაზე არ ვისაუბრებ, მაგრამ რაღაცა პერიოდულობით აუცილებლად ჩავწერ ვიდეოებს და შემოგთავაზებთ განახლებებს. ვთვლი, რომ ძალიან პერსპექტიული პროექტია. რა თქმა უნდა, დაზღვეული არ ვარ არც კრიპტოვალუტაში, არაფერში აბსოლუტურად, არც აი ამ პროექტში, მაგრამ იმდენად დიდი განვითარების პერსპექტივა აქვს ამ პროექტს, რომ არ ვთვლი, რომ ცდად არ ღირს. მოკლედ, ნუ მართალია 1000 და 1500 დოლარი პატარა ფული არ არის, მაგრამ თუ ვინმეს არ ვიცი, თუ ვიღაცას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ზედმეტი 1500 დოლარი გაისროლოს და დაატესტოს ეს პროგრამა, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ დაიწყოთ. პლუს ამას, თუ მართლა გისწორდებათ ვარჯიში და თუ მართლა ამას თქვენი ჯანმრთელობისთვის, თქვენი მომავლისთვის აკეთებთ და არა უბრალოდ იმიტომ რომ ფული გამოიმუშაოთ, დამიჯერეთ ბევრად უფრო გაგიადულდებათ ამ პროგრამის გამოყენება. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა რომ გამეზიარებინა. მართლა ძალიან კაი პროექტია. არ ველოდი რომ რაღაცას გამოიმუშავა და პირველად რომ აი რაღაც თანხები ეკრანზე გამოვიდა და რაღაც თანხა დავინახე გამომუშავებული,
Nu ar vrea să cauți, pirdapir, magram, pactia, mușaobs. Da, e greu, e gano, ahle, ce mi, pe exact smeli, mă gled, dar ce nilis, solan, am condarat, gau pide, gada, o soli, GST și, da, gada, o soli, mi, exe, level za, ce mi, pe exact smeli, romelic, u koe, hut, level za, i horoca, vihit. Mă gled, zambeuri, trul mai ne zambeuri, detalii, robot, ahmova, cine, tres, u koe, roca, SNFT, ce mi, asit, ca, plovelova, șia, zamnișnulovania, S atribute, bi, sadski setup za, rogor gamo i kureba, še giliat, ratka, onda, levelis, roca levels gazrdi, da roca aha levels de gada hvala, še giliat, pointe bi sašuale bit, ne bi smieri atributi, gazardu tramde nime, kulit magali, tot meroca me ikusa levels de gada vedi, otchi kula munca, da otchi kulit ga uzarde efficiency. Როგორც ამიხსნეს, lucky და comfort-ი ამ ეტაპზე დიდად მნიშვნელოვანი არ არის. Თავარია efficiency და resilience კონდეთ შედარებით მაღალზე, მაგრამ აი თუ მეათე levels გადახვალთ, აი აქ უკვე luck და comfort მნიშვნელოვანი ხდება, ამიტომ არ ვიცი, ეს ნამდვილად არ ვიციე, ჯერ არ მისარგებია, მაგრამ რა არჩევაც მომცეს, უბრალოდ თქვენს გიზიარებთ. აი ამ გრაფას დააკვირდით. Da, ise arciet, tkventui sa survelic edi, am rogorit miuhte, ziritadi, pointe virat nacris persiari, esare golazam nișnelovani, magram arvit sirato, magram ambogram nișnelovani. Mogle, sule sari, mego brevo, da, gem și dobebit, tamat avit te talebza, șem tek trebșek i dertal, ce gehmene bit, da, mogazdit informații, smadloba, curat, trebuie să-i stai nahomtis.